მოგახსენებათ, ბატონ ირაკლი დღეს დაბრუნდა საქართველოში. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში 4 საათზე დანიშნულია სასამართლო განხილვა. ერთ-ერთ ბრალდებასთან დაკავშირებით, რომელიც ირაკლი ოქროაშვილის მიმართ არის. Da, Irakli Okhroashvili ჩამოვიდა აღნიშნულ სასამართლო სხდომაზე დასასწრებად. Თქვენ ასევე მოგახსენებათ, რომ Irakli Okhroashvilis მიმართ არსებობს კანონზალეს შესული განაჩენი, რომელთაც მას მისჯილი აქვს 11 წლიანი თავისუფლების აღკვეთა. Შესაბამისად, მიუხედავად დღევანდელი სასამართლო მსვლელობისა, დაიწყება, გადაიდება, საერთოდ დამთავრდება, Irakli Okhroashvili დარჩება პატიმრობაში, იმიტომ რომ მას ერთ საქმეზე უკვე მისჯილი აქვს განაჩენი, ის ამას აცნობიერებდა, როდესაც მოდიოდა, რომ მიუხედავად იმისა, რა შედეგი იქნება დღეს სასამართლოზე, მას მოუწევს პატიმრობაში ყოფნა, მაგრამ ერთ-ერთი მოტივი მის ჩამოსვლას არის ის, რომ პირველი ის არაპირებს მუდმივად, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური თავშესაფარი აქვს, არაპირებს სხვა ქვეყანაში ცხოვრებას. Მეორე, ქვეყანაში შექმნა სიტუაცია მცვლელებმა, გააჩინა იმედი სამართლიანი სასამართლოსი და ირაკლი ოქროაშვილი აპირებს დაამტკიცოს თავის სიმართლე, მათ შორის საპატიმროდან, რამდენხანაც მოუწევს მას პატიმრობაში ყოფნა იმ დეხანს იქნება. Უბრალოდ ჩვენ როგორც ადვოკატებს მიგვაჩნია, რომ ყველა იმ ბრალდებასთან დაკავშირებით, რომელზეც მოგახსენებთ, თუ თქვენ ინტერესი იქნება, არსებობს შესაბამისი არგუმენტები, რატომ არის ეს ბრალდებები უკანონო და ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ შევეცდებით ამის დამტკიცებას, რა დროს დაჭირდება ამას ამ დროს მოვახმართ და დავამტკიცებთ ირაკლის უდანაშაულობა. შესაბამისად, ეს იყო მისი გადაწყვეტილება, ანუ არანაირი მას შეეძლო დაეცადა და მოეცადა იმ ცვლილებებისთვის, რაც კანონმდებლობაში იგეგმება, გამოეყენებინა სხვა ბერკეტები, რომლებიც შეიძლება არსებობდეს გასაჩივრების, ამ არა პატიმრობაში ყოფნის, არამედ იქედან, იმიტომ რომ იცით, რომ პოლიტიკური თავშესაფარი აქვს, მაგრამ მან ამჯობინა, რომ ჩამოვიდეს და საქართველოში აწარმოოს თავისი საქმე. დღეს 20 ნოემბერს 4 საათზე არის თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესი. დღევანდელი ბრალდება არის უკანონო ფორმირების შექმნა და ხელმძღვანელობა. აღნიშნული ბრალდება უკავშირდება, თუ გახსოვთ, 26 მაისთან დაკავშირებულ მოვლენებს და მას ბრალად ედება, რომ ის მან შექმნა და ხელმძღვანელობდა უკანონო ფორმირებას. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ არგუმენტებს სასამართლოზე წარმოადგენთ, უბრალოდ არავითარი მტკიცებულება, ანუ ჩვენ მტკიცების ტვირთი არ აქვს დაცვის მხარეს, უდანაშაულობის დანაშაულების მტკიცების ტვირთი აქვს პროკურატურას, არავითარი პირდაპირ მტკიცებულება საქმეში არ არსებობს, არსებობს ვიღაცის ნათქვამის, გაგონილის მოყვანილი მტკიცებულება, რომელიც ჩვენის აზრით ვერ გამოდგება მტკიცებულებად. მეორე, რომელზეც განაჩენი დგას, ეს არის 2008 წლის 28 მარტის განაჩენი ქთამის აღების ბრალდებით, ეს უკავშირდება, თუ გახსოვთ, ჯეუსელის წილის საქმეს. აღნიშნულ საქმეზე მისჯილი აქვს 11 წლის თავისუფლების აღკვეთა. მისმა ჩამოსვლამ, ანუ ეს მისჯა განხორციელდა და მის დაუსწრებლად, მისმა ჩამოსვლამ აამოქმედა საპროცესო შესაძლებლობა აღნიშნული განაჩენის სააპელაციო წესით გასაჩივრების. მესამე ბრალდება, ეს არის სამსახურებული გულგრილობა, რაც უკავშირდება, თუ გახსოვთ, ეგრეთ წოდებულ ტყვია წამლის საქმეს. ეს საქმე 2008 წლის მერე დევს სასამართლოში და რატო არ იხილავს ვინმე, ჩვენთვის გაუგებარია. არც დღეს არ არის ჩანიშნული და არც ვიცით, როდის ჩაინიშნება. და არსებობს კიდე ერთი საქმე, რაც არის ფულის გათეთრებასთან დაკავშირებული კანონ შემოსავლების ლეგალიზაცია, თუმცა ეს საქმე არის ფინანსურ პოლიციაში, სასამართლოში ჯერ არ გადაცულა. საქმეს ჯერჯერობით ჩვენ ვერ მივწვდით, ასე ვთქვათ, გასაცნობად. შეტანილი იქნა ჩვენს მიერ განცხადება საქმის მოთხოვნასთან დაკავშირებით და მე მესმის, რომ შეიცვალა იქ ხელმძღვანელობა, საგამოძიებო აპარატი და თვითონაც ერკვევიან ამ საქმეებში და ალბათ ამასთან დაკავშირებით ჩამოყალიბდნენ. ახლა ჩვენ იმედი გვაქვს ერთი რამის, რომ ერთი დაველოდებით, ალბათ თუ გარკვეული არ არის, თვითონ ბრალდება გაერკვევა სამართლის ბრალდების არში. აქ არის ბრალდებები, სადაც რაღაცები გასაბათილებელია, იმიტომ ირაკლი აქ არ იყო, მის ჩვენებები, რა პირობებში მოხდა რაღაც ჩვენებების მიცემა ამის გარკვევა, მაგრამ არის ბრალდებები, რომელიც საერთოდ ჰაერში კიდია და იმასთან დაკავშირებით ალბათ თავის პოზიციას ბრალდება ჩამოაყალიბებს. დღეს ითქვა, რომ მართალია ერთი მხრივ სახეზე არის ამ საქმეზე ცალსახა პოლიტიკური შეფერილობა და დაკვეთა, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს კონკრეტული სამართლებრივი ბრალდებები და კონკრეტული სამართლებრივი შედეგები, რომლებიც დგას, ეს არის განაჩენი, ეს არის სასამართლოში მიმდინარე საქმე, ეს არის საბრალდებო დასკვნა ერთ საქმეზე და ესენი გასაბათებლებელია იურიდიულად. დღეს შემდგომობა
albat ჩვენ ვერ გვექნება რაიმე საქმესთან მიმართებით ძალიან ასებით, იმიტომ რომ ჩვენ დასვის ვეშხობთან. Ხა ჩვენ სატელეფონო ურთიერთობა ჰქონდა, მაგრამ პირადი ურთიერთობა არ ქონია და პოზიციები გარკვეულწილად შესაჯერებელია და ჩვენ პოზიციას ამ საქმესთან, ანუ ტაქტიკურ სულებთან დაკავშირებით, ხო, თვითონ საქმეს არიცნობ, ჩვენ ვიცნობ, ამიტომ პოზიციები შესაჯერებელი გვექნება, თუმცა ზოგადი პოზიცია ჩამოყალიბებული გვაქვს ამ კითხულებს ჩვენ შეგვიძლია. Საპილოტო საშუალებაა, მზათა გვაქვს, არგუმენტირებული გვაქვს ჩამოთვლილი ის საპროცესო დარღვევები, რომელიც სასამართლო ჩაედინა ბატონ ირაკლის მიმართ. Аргументები გახლავთ, უამრავი. Азис Батумазуя вот рассаубра кидес тацлоба, რა შეიძლება ბატონ დიმიტრი კიტოშვილის ჩვენებებს. ისე ჩვენებების განვითარების დინამიკას, როგორც ის ჩვენებებს და საბოლოოდ როგორ განწყვი ჩვენებას ეძლევა და როგორ აღიარებს ის მეჩადინო დანაშოვს, სადაც უკვე პირველად შემოყავს ბატონ ირაკლი როგორც საქმის ფიგურანტი. რამდენი მეტრი შემდეგ დაკავებიდა. ანუ მე მინდა გითხრათ, რომ ბატონ დიმიტრი დააგავეს. Ჯერღა დაკითხეს მოწმის სახით. მაშინ გახლავთ ბატონ დიმიტრი საქართველოს პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი. წაიყვანეს 9:30-ზე, 6:00-მდე კითხავდნენ მოწმის სახით. შემდეგ დააკავეს იმავე დღეს, იმავე დღეს აუყენეს ბრალდება და იმავე დღეს მოხდა ზუსტად 20:00-ის განმავლობაში მოხდა დაპატიმრება და საპყრობილეში მოთავსება. საპყრობილეში მოთავსებულმა ბატონმა დიმიტრიმ მეორე დღეს დაწერა განცხადება. კონტი მარტო დამკითხეთ ადვოკატის გარეშეო, ავსეჭირო ადვოკატსო, სადაც მისა იშვენება, რომელიც კეთის ნობილია და საზოგადოების ბატონ დიმიტრი შვენება, თვითონ ნაშკარად არის, რომ მისი ნებისგან დამოუკიდებლად არის მისი და ზეწოლის ქუჩა არის. ამაში მე დარწმუნებული ვარ. კანონი თვალისწინებს, რომ ბატონ ირაკლის საქმე მინდა დაუსრულებლად იქნა განხილული, არსებითად უნდა განიხილოს სასამართლო, მაგრამ დაკითხვის ყველა ის მოწმე, რომელიც ბატონ ირაკლის გარეშე დაიკითხა პირველ ინსტანციის სასამართლოში, შესაბამისად ბატონ დიმიტრის მოუწევს პროცესზე მობრძანება და ჩვენების მისცემა. კიდევ ერთხელ ყველანი ერთად დავინახავთ და ეს მოხდება იმედია, რომ ძალიან მოკლე პერიოდში. ვერაფერს ვერ გეტყვით მის მომავალ საქმიანობასთან, ისევე როგორც თქვენს, მეც არ მქონია მასთან ასეთ პირისპირ გასაუბრების საშუალება, ამ თემებზე საუბრის საშუალება. როგორც კი ამ თემებზე გვექნება პასუხი, იგი თავადაც სიტყვის რა თქმა უნდა და შემდგომში. ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენს პარტიასთან და პირადად ირაკლი ოქროშუთან არის დაკავშირებული, ყველა დაბრუნდება საქართველოში უმოკლეს დროში. პარტიის ოფისები, მოგიხსენებათ, ამ წუთისათვის არ არის აქტუალური, რომ ყოფილიყო ოფისები მოქმედი, მაგრამ საინიციატივო ჯგუფი საქართველოს მასშტაბით ყველა დიდ რაიონულ ცენტრში შენარჩუნებული გვაქვს, ასე რომ როგორც კი საჭიროება დადგება და ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიტუაცია მომწიფდება, ჩვენ დამამოჩებულია ვთქვათ, რომ ვიყოთ კიდევ ისეთი წამყვანი პარტია, როგორც ვიყავით ყოველთვის.